მათი ძალიან ეს იმ სტრატეგიული ობიექტის მუშაობის სპეციფიკას გიჩვენებთ, რომლის გარეშე წარმოუდგენელია 21 საუკუნეში სიმშვიდის, უსაფრთხოებისა და ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის გადარჩენა. ამ საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის გამართულ მუშაობაზეა დამოკიდებული პოლიციის სამაშველო, სასწრაფო სამედიცინო ჯგუფების კოორდინირებული ფუნქციონირება. ეს ადგილი არის თვალი და ყური ჩვენი უსაფრთხოებისთვის. ერთი ორი გისმენთ რა დახმარება გესაჭიროებთ. გამარჯობა. ავარიაში მოხევით და ძალიან ძვირი. კი ბატონო, დასავებული ხართ ბატონო? რა არის მეგური ფიქსიმაქსოთ ხილი. კი ბატონო, ეცადეთ რომ არ გამოძრაოთ. აქ შემოსული ზარი ოპერატორის ხელში, კომპიუტერულ პროგრამაში, საუბრის პარალელურად მუშავდება და შესაბამისი ჯგუფები ქვეყნის მთელი მასშტაბით იმ ლოკაციისკენ იწყებენ გადაადგილებას, რომელსაც არის ინიციატორი, გადაუდებელი დახმარების საჭიროების მქონე მოქალაქე 112-ის ოპერატორს კარნახობს. შეჯახების დროს, როცა ადგილზე მოქალაქემ მხოლოდ სასწრაფო დახმარებას ითხოვს, იქ შეიძლება იყოს საჭირო სახანძრო სამუშაო სამსახურიც. იქ შეიძლება მანქანას გაუჩნდეს ცეცხლი და ამასთან დაკავშირებით შეიძლება მოქალაქემ არ თქვას არაფერი. მაგრამ აი ეს კითხვები ზუსტად ამიტომ არის საჭირო კითხვების დასმა, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივიღოთ, რა ხდება შემთხვევის ადგილზე. იქ შეიძლება სამაშველო ჯგუფი იყოს საჭირო, იმიტომ რომ მანქანაში იყოს გაჭედილი და ვერ აღებდეს უბრალოდ მანქანას მოქალაქე და ამიტომ ზუსტდება და ამიტომ სვავთ კითხვები. კეთევანი უკვე 3 წელზე მეტია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ჩვენი მოქალაქეების ვიდეო ზარებს პასუხობს. მოსვლის დღიდან გაცნობიერებული აქვს სად მუშაობს, რას აკეთებს და რატომ აკეთებს. წლების შემდეგ კი მივხვდა მთავარს, რომ ემსახურება ყველაზე მნიშვნელოვანს. ყოველი გადარჩენილი სიცოცხლე არის ჩვენთვის მოტივაცია და ძალიან ძალიან დიდ სიამოვნებას განიცდებს ის, რომ აი შენი დახმარებით ვიღაც გადარჩა. ჯანსაღ სხეულში რომ ჯანსაღი სულია, ეს ის ბალანსია, რომელიც თამარს ათავისუფლებს სტრესისგან და იმ ნეგატიური ინფორმაციისგან, რომელიც უნდა თუ არ უნდა მისი სამუშაოს ნაწილია. ცხადია, აცნობიერებს, რომ როცა ამ დარბაზში სამუშაოდ შედის, ყველა პრობლემა უნდა დაივიწყოს და თავმთლიანად სხვებზე ზრუნვას უნდა მიუძღვნას. შემოვდივართ 112-ში და იქ მთავრდება სხვა ჩვენი პირადი ცხოვრება, პირადი პრობლემები და თავიდან ბოლომდე ყველა ოპერატორი ვართ გადართული ინიციატორებისკენ, იმ ადამიანებისკენ, ვინც რეკავს 112-ში და ვინც ითხოვს დახმარებას. სიზუსტეს, პირველ რიგში სიზუსტეს და სისწრაფეს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მაქსიმალური სიზუსტით უნდა იყოს მისამართი გადაცემული, ის მონაცემები, რაც იმ ეტაპზე გვაქვს მოწოდებული მოქალაქისგან და შემდეგ ასეთივე სიზუსტით გადაცემული იმ სამსახურებისთვის, რა დახმარებას ჭირდება. პოლიცია, სასწრაფო სამაშველო. ყოველი წამი რომ გადამწყვეტია, ეს არ არის ამ ერთი თანამშრომლის შინაგანი განწყობა. ეს ადამიანების სიცოცხლისთვის მებრძოლი ამ გუნდის კოლექტიური აზროვნება. მათ გვერდით დგას ხელმძღვანელობა, რომელიც ოპერატორებს ეხმარება მათ წინაშე არსებული ამოცანების სწორად და ეფექტურად ამოხსნაში. უდიდესი პასუხისმგებლობით არის გამსჭვალული თითეული თანამშრომელი, ვინაიდან ყოველი წამი ნებისმიერ სიტუაციაში, როდესაც მოქალაქეს ესაჭიროება დახმარება, ნამდვილად გადამწყვეტია და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ყოველი წამი გამოვიყენოთ იმისათვის, რომ მოქალაქე მიიღოს ეფექტური სერვისი 112-ის მხრიდან. 2021 წელს დავნერგეთ ძალიან საინტერესო პროგრამა, ამერიკული პროგრამა, რომელიც უკვე 25 წელზე მეტია ფუნქციონირებს 50 ქვეყანაში მსოფლიოს მასშტაბით. ეს არის პროქა, ანუ ინციდენტების პრიორიტეტის განსაზღვრელი პროგრამა. პროგრამა თავადვე განსაზღვრავს ინციდენტის პრიორიტეტს და ყიციერად ხდება შესაბამისი სამსახურების მობილიზება და კიდევ ერთი მთავარი რაც არის ამ შემთხვევაში, პროგრამის საშუალებით ჩვენ გვაქვს მოქალაქეებს პირველადი კონსულტაცია გავუწიოთ კონკრეტულ ინციდენტთან დაკავშირებით. მიუხედავად პანდემიისა, ჩვენ დავიწყეთ საპოლიციო და სახანძრო სამაშველო მიმართულებით ამ პროგრამის მეშვეობით მუშაობა და მიმდინარე წელს აუცილებლად დავნერგავთ ასევე სასწრაფო სამედიცინო მიმართულებით. ამ ამერიკული პროგრამის დახმარებით მინიმუმამდე მცირდება შეცდომის ალბათობა და იზრდება პრობლემათა მართვის ხარისხი. საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი ყველა ინოვაციას იმ უწყებებს უზიარებს, პოლიციას, სამაშველო თუ სასწრაფო სამსახურებს, რომელთა დახმარებითაც თვალ ადამიანების სიცოცხლე უნდა გადარჩეს.
პროგრამაში უკვე ავტომატურად გაწერილია ყველა ინციდენტზე შესაბამისი კითხვები და ინიციატორები ყველა აცნობიერებს, რომ არ აქვთ მოდუნების და შეცდომის უფლება. აკატარებული ყოველი წუთი უდიდესი პასუხისმგებლობითაა გაჭერებული. ჩვენ ვართ ის ადამიანები, ვისაც უკავშირდებიან ყველაზე მძიმე წუთებში და ეს პასუხისმგებლობა სრულად 112-ის ყველა თანამშრომელს გააზრებული აქვს. შეიძლება არ იყო ოპერატორი, ყოველდღურად არ იღებდეს არებს, მაგრამ ის შეგრძნება, რომ შენც ეხმარები ადამიანებს, ნამდვილად ყველა თანამშრომელს თან უდევს. ქართული 112 იყო ერთადერთი ევროპის კონტინენტზე, რომელიც ექიმებთან ერთად ჩაერთო ქვეყანაში კოვიდის მართვის პროცესში და წარმატებითაც, რადგან ეს სტრატეგიული ობიექტი საზოგადოების მაღალი ნდობით სარგებლობს. კვლევების მიხედვით მათ გამოკითხულ მოქალაქეთა 84% ენდობა. აქ მშრომელი ადამიანებისთვის საზოგადოებიდან წამოსული დადებითი ემოციები უმნიშვნელოვანესია. მოგვიწია ძალიან მცირე დროში ახალი კადრების აყვანა და ეს ძალიან საინტერესო იყო. იყვნენ ადამიანები, რომლებიც წერდნენ, რომ გვინდა დაგეხმაროთ, მოვალთ, მივიღებთ ჩვენ ზარებს. ანუ ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, იყო გაღიზიანება, როდესაც მოლოდინი უწევდა და ვერ გვიკავშირდებოდნენ დროულად, მაგრამ მეორე მხრივ ასევე ყავდა ის მხარდაჭერი ადამიანების გუნდი, რომლებიც წერდნენ და გვირეკავდნენ და გვეუბნებოდნენ, რომ მოვალთ და ჩვენ დაგეხმარებით. ერთი-ერთი ორის თანამშრომლები არიან დედები, მამები, მეგობრები, შეყვარებულები, ადამიანები, რომლებიც ისევე ხარობენ სიცოცხლით როგორც ყველა, მაგრამ განსხვავებულად ადარდებთ სხვისი გასაჭირი. და რაც მთავარია, როდესაც თქვენ ერთი-ერთი ორზე რეკავთ და ჩვენ ვიგებთ, თუ რა მისამართზე გასაჭიროება დახმარება, შესაბამისი საგანგებო სამსახურები თქვენკენ მოემართებიან. ხოლო ის დამატებითი კითხვები, რასაც შემდგომ ოპერატორი გისვამთ, საჭიროა იმისთვის, რომ შემთხვევის შესახებ სრული და ზუსტი ინფორმაცია მივაწოდოთ იმ სამსახურებს, რომლის დახმარებაც თქვენ გჭირდებათ. მოქალაქეებს მოუწოდებ, რომ არამიზნობრივად არ დარეკონ 112-ში, იმიტომ რომ იმ მომენტში, როდესაც ისინი არამიზნობრივად რეკავენ 112-ში, შეიძლება ვიღაცა იყოს ძალიან ცუდ მდგომარეობაში, დახმარება ჭირდებოდეს და ვერ დაგვიკავშირდეს. ამ სტრატეგიულ ობიექტზე მუშაობა თითოეული თანამშრომლისთვის ომის წინახაზია, სადაც პირველებმა სწორად უნდა განსაზღვრონ, რომელი საფრთხეა დასამარცხებელი. პრობლემა, რომელიც ადამიანის სიცოცხლეს საფრთხეს უქმნის. არ ყოფნა და საკუთარი ცხოვრების ამ საქმისთვის მიძღვნა, ეს არ არის მხოლოდ სამსახურის საკუთარი პირადი კეთილდღეობისთვის. ეს არის სამსახური შენი ხალხის და შენი ქვეყნის.